2012 წლის ოქტომბრის საპარლამენტო არჩევნების შემდეგ ხელისუფლებაში ქართული ოცნება მოვიდა. პარტია მოსახლეობას უამრავ დაპირებას აძლევდა. ეს დაპირებები 6 წლის თავზე. დაპირებებად რომ არის დარჩენილი ხაშურის მოსახლეობა, ეს ყველაზე კარგად იცის. მუნიციპალიტეტში მდგომარეობა გაუარესებულია. ადგილობრივები გვიყვებიან, რომ ხალხის სოციალური მდგომარეობა კიდევ უფრო მძიმეა. სამუშაო ადგილები შემცირებული და ინფრასტრუქტურა ისევ მოუწესრიგებელი. ხალხის თქმა ხაშურიდან. 6 წელია უკვე ქართული ოცნება არის ხელისუფლებაში. და რა შეიცვალა მოსახლეობისთვის? უფრო გაუმჯობესდა მდგომარეობა, სოციალური მდგომარეობა, თუ უფრო გაღარიბდა ხალხი? დავით შული მე მგონი არც ისე და არც ასე. არც ერთი რამე და კარგი რამე და არც მაინდა. ერთი რამე ცხადია, რომ ისეთი ქუჩაში აღარ ისა თვითონ ხელისუფლების წარმომადგენლები არავის არ კლავს. და ერთმანეთს უკლავენ ეგე. სოციალური მდგომარეობა ხალხის გაუმჯობესებულია. გაუმჯობესებული თავიდანვე მოვიდნენ თუ არა ესენი, მაშინაც პენსიები დაგემატა, დახმარებები დაორმაგდა, სუყალაფერი და მე ეხლა ალბათ თვითონაც უჭირთ. ეხლა ხალხს უჭირს? უჭირს თავში. ზოგს უჭირს, ზოგს არ უჭირს. ყოველთვის ასე იყო და ასე იქნება. მუდამ ასე იქნება. მე აბა რა გითხრა შილო, აბა არაფერი პირი მე უჭდი პენსია ეგეც ცოტა ორი კაპიკი მამემატონ და ეგ იქნება. მე დავარავში არ გაუმჯობესებულა მდგომარეობა მოსახლეობის. ისე რა, ეს გაუარესებული. რაში გამოიხატება? ფინანსურად თუ რა ვიცი, ყველანაირად. რა კეთდება რა მას ასე კეთო არაფერი. უფრო მეტად არის გაღარიბებული მოსახლეობა. ძალიან, ძალიან. არაფერი არ შეცვლილა. არც სიკეთე და არაფერი. არაფერი არ შეცვლილა ამ 6 წლის განმავლობაში. ჩემი ოჯახისთვის პირადად და თუ გაკეთდა რამე ძალიან კარგია, მისას არმებელია, მაგრამ ჩემი ოჯახისთვის არაფერი. მოსახლეობის ყოფა გაუმჯობესდა, სოციალური მდგომარეობა გაუმჯობესდა მოსახლეობის. ჩემს გარშემო არა და სხვაგან არ ვიცი შილო. მდგომარეობა გაუარესდა. წინასწარმეტყველება სრულდება. რაში გამოიხატება გაუარესება? უჭირს ხალხს. ძალიან უჭირს ხალხს, რა თქმა უნდა. ყველაფერი გაძვირდა და მაგალითად მე მუშაობ, მაგრამ შემოსავალი ცოტაა და გასავალი ბევრია. არაფერი, უკან წავიდა ყველაფერი. უკანტავდა ყველაფერი. უფრო მეტი გაჭირვებულია თუ აი რა? კი, უფრო მეტი გაჭირვებულია, ნამდვილად. ფერას ვიქნებ ბატონო. არაფერს არ ფიქრობ, უკან რომიდის ეს ცხოვრებაა, ეგ არის, მეტი არაფერი არ მოწმე. არაფერი შეცვლილა ხაშურში? რა შეცვლილი? მდგომარეობა, მოქალაქეების სოციალური მდგომარეობა არ გაუმჯობესდა? არ ვიცი გენა, მე ჩემი ოჯახს ავითი და ჩემი თავი დაერო. შიშილობა არის და ეს არის, მეტი არა. რას ოცნება მოვიდა სათავეში? ერთი ნაბიჯი წინ, ორი ნაბიჯი უკან. მე თვითონ 2012 წელს აქ ცხოვრობდი, ეხლა აღარ ცხოვრობ აქ, საზღვარგარეთ ვარ. ჩამოვედი და აი გეფიცებით ყველაფერს, გულგვამი მეწვის. აი შემიძლია აი ნებისმიერ სიტყვაზე ვიტირო, ისეთი სიტუაცია, არაფერი არ შეცვლილა. ნაბიჯი წინ, ორი უკან. დაჭირვებულია ხალხი. ძალიან. აი იმ დღეს მე და ჩემ 17-18 წლის ბიჭი მყავს, გამოვედით ქუჩაში. თბილისშიც ვიყავით. დედა, ეს რა ხდება ხა თბილისში იმდენად არ არის ბავშვი ნამყოფი, ხო? ასე იგი გაოცებულია. დედა, ეს რა ხდება? ამდენი გაჭირვებული საიდან? როგორ ხა რაიონში იმდენად არ ჩანს კიდე? იმიტომ რომ გავალთ რაღაცას მოიყვანეს, შეჭამენ და იმდენად არ ჩანს, მაგრამ ქალაქში ძალიან ჩანს. არაფერი არ შეცვლილა. პირიქით, უარესობისკენ ეს არის ჩემი სათქმელი. აი ზუსტად ეხლა მოვდივარ და აი ცრემლებით ამაკ თვალები სავსე და აი თქვენ შემხვდით. აი ძალიან ცუდი მდგომარეობა. ბიძინა ივანიშვილი 2012 წლის საპარლამენტო არჩევნებამდე მოსახლეობას უამრავ დაპირებას აძლევდა, მათ შორის სამუშაო ადგილების გაჩენას, 100 ქარხნის სამუშაოებას, სოციალური შემწეობისა და პენსიის გაზრდას, ქვეყნის აშენებას და დამშვენებას. ეს რომ ასე არ მოხდა და სავარაუდოდ არც მოხდება, ამას ჩვენ ყველა ერთად ყოველდღიურად ვხედავთ.